გამარჯობათ ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა ჩინური პანორამა და მოგესალმებით მე, მისი წამყვანი პროფესორი ბადრი ნაჭყებია, სინძიანის უნივერსიტეტის ექსპერტ კონსულტანტი. დღეს ჩვენ გველი ძალიან საინტერესო გადაცემა, იმიტომ რომ ჩვენთან სტუმრად არის ცნობილი ჟურნალისტი ეკა გულუა. ეკა გულუა არის მედია ცენტრი მთავარის დამფუძნებელი და დირექტორი, მაგრამ ამ ბოლო დროს ჩვენი საზოგადოება ეკა გულუას იცნობს იმით, რომ ის აკეთებს საუცხოო რეპორტაჟებს ჩინეთზე. საქმე იმაშია, რომ ეკა უკვე თვეების განმავლობაში მოღვაწეობს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში. ის უდიდეს კორპორაცია CGTN ქართულის წარმომადგენელია საქართველოში. ახლა ამ ბოლო დროს უმეტესწილად მე მგონი ეკა უფრო თქვენ ჩინეთში ხართ ვიდრე საქართველოში. ამიტომ ალბათ ბევრი მოსაყოლი გაქვს ჩვენთვის, ძალიან ბევრი ჩვენთაგანი ალბათ აკვირდება ეკას რეპორტაჟებს, რომელსაც უხვად ხედავთ ჩვენ სხვადასხვა მედია პლატფორმებზე, მაგრამ დღეს გვექნება საშუალება უშუალოდ მოусმინოთ მას, თუ რა შტაბეჭდილება მოახდინა მასზე ჩინეთმა, იმიტომ რომ ის თვეების განმავლობაში მოღვაწეობდა და იყო იმ ადგილებში, სადაც ძალიან ბევრს არ უშვებენ. სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო მისი რეპორტაჟები უშუალოდ ტიბეტიდან. ტიბეტი თქვენ ისეთ ძალიან დახურული სონაა იქ ყველანი ვერმიდის და აი ბევრ ასეთ რაღაცაზე და სპეციფიკაზე ეკა მოგვიყვება, დრო გვაქვს. ეკა, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მობძანდით ჩვენ გადაცემაში ჩინური პანორამა. ვიცი რომ უახლოვეს ხანში ისევ მიემგზავრობით თქვენ ჩინეთში და თუ შეიძლება ეკა გულუა და ჩინეთი როგორ მოხდით, უბრალოდ პატარა ბეკგრაუნდი აი ამაზე მოგვიყევით და მერე ნუ გავხსნათ თემა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს და მსმენელებს, გილოცავთ ამ საინტერესო გადაცემას და მინდა გისურვოთ წარმატებები. დიდი მადლობა. რა შეეხება ჩემს და ჩინეთის მეგობრობას და უკვე მეუბნებიან და მეც ვამბობ, რომ ჩინეთი უკვე ჩემი მეორე სამშობლოა, იმდენად ხშირად დავდივარ და ძირითადად ჩინეთში ვარ. როგორ მოხვდი, მე თვითონაც ეს იყო იღბალი, ბედი. არაფერი დამიგეგა გმავს, არაფერს ვეროდი, არანაირი აქტივობა ჩინეთის მიმართულებით, რომ წავსულიყავი, არ გამომიჩენია. უბრალოდ მუშაობდი ჩინეთის თემებზე და ვაშუქებდი ჩინურ ამბებს და დამირეკეს ერთ მშვენიერ დღეს და მეუბნებიან, რომ მივდივარ ჩინეთში საკმაოდ დიდი ხნით და ეს იყო ჩემთვის შოკი და ვფიქრობდი ამდენი ხნით, რა მეკეთებინა იქ. პირველად დიდი ხნით, თუ შეიძლება დავაზუსტოთ, რამდენი? ექვსი თვით წავედი, არ მინდოდა წასვლა, იმიტომ რომ ჩინეთზე, საქართველოში არ არის მაინც და მაინც ბევრი ინფორმაცია. მე პირველად სამწუხაროდ ასე აგეთახმები. ახლა უკვე შემიძლია გითხრათ, რომ 200-ზე მეტი რეპორტაჟი მაქვს უკვე ჩინეთიდან გაკეთებული და ძირითადი კომენტარები რაც შემომდის არის შემდეგი, რომ შენთან ერთად მოგზაურობ ჩინეთში და უკვე საქართველოს მოსახლეობა შემიძლია თამამად თქვა, რომ გაიცნო ჩინეთი. და ეხლა უკვე სხვა თვალით უყურებ ჩინეთს, სხვა წარმოდგენა მაქვს ჩინეთზე. ჩინეთი არის თანამედროვე განვითარებული ზესახელმწიფო, სადაც ნებისმიერ ვიზიტზე დიდი სიამოვნებით მივდივარ და უკვე ჩამოსვლა აღარ მინდა, იმდენად საინტერესო ადგილებში ხვდები. მოდი დავიწყოთ ახლა ეკა, მე ვაკვირდებოდი თქვენ ვიზიტებს და საერთოდ ალბათ ყველამ იცის ასე თუ ისე ჩინეთი რა სახელმწიფოა და როგორი დიდი სახელმწიფოა, მაგრამ სპეციფიკაში ძალიან ბევრი ნამდვილად არ არის გარკვეული. მაგრამ ჩვენ ახლა რო არ დავიწყოთ, იცით, ერთი თემიდან, რომელიც აი დღესდღეობით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. თქვენ იცით, რომ ჩინური ეკონომიკური გიგანტი კორპორაცია 4C შემოდის საქართველოს ბაზარზე, ისეთ მნიშვნელოვან ადგილს იკავებს, როგორც არის ანაკლიის პორტი. და მე რო ვაკვირდებოდი თქვენ ვიზიტებს სხვადასხვა ტერიტორიაზე, პროვინციებში და ტერიტორიაზე, მივაქციე, რომ დიდ ქალაქებში, დიდ საპორტო ქალაქებში ბევრჯერ ყოფილხარ და მოდი დავიწყოთ ამით, ჩინეთი და დიდი პორტები. აი რა შტაბეჭდილება მოახდინა თქვენზე ამ ინფრასტრუქტურამ
ჩინური ეკონომიკის და რას უნდა ველოდოთ ჩვენ ქართველები? ნავსადგურებთან დაკავშირებით შემილია რამდენიმე წინადადებით თქვა ის, რომ ჩინეთში მე მქონდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავი და დამეთვალიერებინა რამდენიმე გიგანტი ნავსადგური. ერთ-ერთი მათ შორის იყო ბეიჰაის ნავსადგური, მონიშნული მაქვს აქ, რომ არ გამომრჩეს არაფერი, იმდენად საინტერესო იყო ეს. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ნავსადგური. ეს აერთიანებს საზღვაო აბრეშუმის გზის კულტურულ გამოცდილებას, აქ თავმოყრილია დასასვენებელი ტურიზმი, ეკოლოგიური ღირსშესანიშნაობები და რა თქმა უნდა ერთ-ერთი და მთავარი არის ტვირთების გადაზიდვა, ტვირთების მოძრაობა. სიტყვებით შეუძლებელია იმის გადმოცემა, რაც მე ნავსადგურში ვნახე. მაგალითად, არის უზარმაზარი ეკრანი და ამ ეკრანზე ხედავ მსოფლიოში ტვირთების გადაზვიდვა როგორ ხდება, როგორ წამებში ხდება ეს ყველაფერი. საათში რამდენი კონტეინერი იტვირთება, თითის ღილაკზე ერთი მოძრაობით შეგიძლია ერთი ქვეყანა გამოაჩინო, იქ მეორე ქვეყანა გამოაჩინო. ანუ ციფრულ დონეზე 5G ტექნოლოგიებით საოცრად, აი ეს არის საოცრება. და მე როცა მოვისმინე პირველად ჩინეთის ელჩისგან, რომ ეს ჩინური კომპანია შემოდიოდა, მე მართალი გითხრათ არ ვარ ეკონომიკური მიმართულების და ამ დეტალებში არ ვარ გარკვეული, მაგრამ რაც მე ჩინეთის გიგანტ ნავსადგურებში მაქვს ნანახი, ეს არის მსოფლიო მიღწევა. ასევე ვიყავი კიდევ ერთ ნავსადგურში, ქანდას ნავსადგურში. ეს არის უზარმაზარი, საათში 60 უზარმაზარი კონტეინერი იტვირთება და აი სიტყვები არ მყოფნის, იმდენად შოკირებული ვიყავი, რაც იქ ვნახე. ასევე კიდევ ერთ ნავსადგურში ვიყავი, ეს არის ნიშას ნავსადგური, რომელიც მსოფლიოში არის მე-5 ადგილზე და ჩვენთან ნავსადგური იგივდება, იგი გაიგივებულია მხოლოდ ტვირთების შემოდინებასთან და როგორც თავში ვთქვი, ეს არ არის მხოლოდ ტვირთების შემოდინება, ეს არის ტურიზმი. ყველანაირი გაგებით და ყველანაირი მიმართულებით და რა თქმა უნდა დასაქმება, ინფრასტრუქტურა, ფული შემოდის და კავშირები არის გამარტივებული. აი მაინც ხო ვერ გამოყოფდით აი ამ სამი, ჩვენ ჩამოთვალეთ სამი ლოკაცია, ასე ვთქვათ, პორტების, აი მაინც პირველად აი რა მოახდინა ყველაზე დიდი შტაბეჭდილება, აი მოხდა ეკაგულო პირველად რამაც გამაოგნა ეკრანზე ბზანეთ უკვე და ეს იყო ციფრული ტექნოლოგიები და წამების განმავლობაში, აი წუთების განმავლობაში აი მტვირთების გადაადგილების გამარტივება, როგორც წამებად აი ღილაკზე თითის ერთი დაჭერით საოცარი ოპერაციები ხდება. კი ბატონო, ძალიან კაი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, რასაკრულია ეხლა ჩვენ ამაზე გვექნებათ ცალკე გადაცემა ეკონომისტთან, ჰაიტეკის მცოდნე ადამიანთან, რომელიც გარკვეულია ამ სისტემაში. ეხლა ეკამ საკმაოდ ემოციურად გამოხატა ეს ყველაფერი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩინური ამ უდიდესი კომპანიის შემოსვლით საქართველოს ნამდვილად მოიგებს და ზოგადად თქვენ იცით, რომ ჩინური ეკონომიკა გამოირჩევა ფანტასტიური კორექტულობით, ხას უსვამ კორექტულობით მას, ესე იგი დღეს ჩინური ეკონომიკას ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ეკოლოგიური სისუფთავე მსოფლიოში და მას საკმაოდ სერიოზულად ყურადღებას აქცევს. ის არის საკმაოდ სერიოზული ძალა, რომელიც ითვალისწინებს ადგილობრივი რესურსების გამოყენებას და აუცილებლად ეს იქნება ათასობით, მე დარწმუნებული ვარ, სიტყვა არ შემშლია, ათასობით ახალი სამუშაო ადგილი ჩვენი მოსახლეობისთვის. Ну, амазе цалке вилапаракებთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეხლა ვისარგებლოთ იმ შემთხვევით, რომ ეკა ჩვენთან არის და საიდან დავიწყოთ, ხალბატონო ეკა? ეხლა მინდა რომ მაქსიმალურად ილაპარაკოთ თქვენ, მოგვიყვეთ ეს ისინი პირველად, აი პირველი ვიზიტი. პირველი შტაბეჭდილება. აი მოდით ცოტა ესეთი საინტრიგო, პირველად რა არ მოგეწონათ მას? არა, რა არ მომეწონა, ვერ ვიტყვი, დავიწყებ რამ გამაოცა. ჩინეთი არის აი წარმოუდგენლად უსაფრთხო ქვეყანა. უსაფრთხოება.
რაც პირველი გადაადგილებისაც თვალში შემხვდა, როცა ქუჩაში მოძრაობდი, ხედავდი შენობებთან ქუჩაში გზაზე ყუთები, ყრია ყუთები. თითქმის ყველა კორპუსთან, თითქმის ყველა დაწესებულებასთან. ვიღაცეები მოდიან, ტოვებენ ამ ყუთებს, ვიღაც მოდის, აიღებს, მიაქვს. CGTN-ში ვიყავი, სამსახურ დროებით იქ მუშაობდი. იქაც ეს ყუთები ალაგია. ვიღაცები მოდიან, აიღებენ, დატოვებენ და ვიკითხე რა ხდება, აი რა, რატო დევს ეს, რატო ყრია ეს ყუთები, შეფუთული ყუთები. მე როგორც გავარკვი, მთელი ჩინეთი გადასულია ონლაინ ვაჭრობაზე. ელემენტარულიც რომ იყოს, ყველაფერს იწერენ. შენ ნებისმიერ ამანაც რომ გამოიწერ, მოგიტანენ და ის შემიძლია ბრჭყალებში თქვა, დატოვებენ შენ სანამ ამანაც ქუჩაში და მოგდი შეტყობინება, რომ შენი ამანათი მოტანილია. ნებისმიერ შეუძლია, მე შემეძლო ის ნებისმიერი ყუთი ამეღო და წამეღო. მაგრამ იმდენად არის წესრიგი და მოწესრიგებულობა, აზრად თავში არავის გაულის, რომ სხვისი ნივთი აიღოს და წაიღოს. თვალში პირველ რიგში რაც მომხდა, ამით ვიყავი გაოგნებული. ამას გარდა ჩვენ ვიყავით პირველად 75 ქვეყნის წარმომადგენელი ჩინეთში. ერთ-ერთმა ქვეყნის წარმომადგენელმა დაკარგა საჩუქარი, რომელიც ჩვენ იქ გვაჩუქეს. არ ახსოვდა სად წაიღო. დაახლოებით ერთი კვირის თავზე გავიარეთ, ვსეირნობდით ერთ-ერთ ქუჩაზე და მაღაზიიდან გამოცივდნენ ორი ადამიანი, გამოვარდა თქვენი ნივთი, რაც თქვენ დაგჭა, ჩვენთან ინახე. ანუ რამე რო დაკარგო, დაგივარდეს, არ გახსოვდეს საწაი. ერთი კვირის 10 დღის შემდეგ რო გაიარო, ისევ იქ დაგხვდება. ანუ ძალიან ელემენტარულად ხსნი ამას, რომ მარტივად იყო საზოგადოებისთვის გასაგები და ყველას უხსნი, რომ ეს არის უსაფრთხო ქვეყანა. არ მოგატყუებენ, არ გითაღლითებენ, არ მოგპარავენ. მაღაზიაში შეხვალ, იყიდი ერთ ნივთს, მეორე ნივთს ჩუქნიან. იქ ყველა შენი მეგობარია. რაც მინდა, რომ ჩვენც გავითვალისწინოთ და გადმოვიღოთ ჩინეთიდან. ჩვენთან მაგალითად რომ შეხვალ მაღაზიაში და რამდენიმე ტანსაცმელს მოისინჯავ, ანუ თუ არ იყიდი, ან არ მოეწონება, ჩენი შვნას მოგცემენ, გეჩხუბებიან. შეგიძლია მთელი მაღაზია აურიო, დაურიო, რაც გინდა გაისინჯო, არაფერი არ იყიდო, მადლობას გეტყვიან, რომ მათთან მიხვედი. რა საკურველია, ჩვენ ხედავთ ამ ჩინურ მენტალიტეტს, ასე თუ ისე ქართული ტურიზმი ფეხს იდგამს ჩინეთში. რა საკურველია, ჩვენ ხედავთ ასევე იმასაც, რომ ჩინური ტურიზმიც შემოდის ჩვენთან. როგორ გონიათ, ეკა, აი ამ უარყოფითი სალდო ჯერჯერობით რატომ არის საქართველოში ტურიზმის, ჩინური ტურიზმისგან? რატო ვერ ვხედავთ? მე ვიცი, ახლა ბოლოს ეს იყო ნოემბერში ჩემი მე-20 ვიზიტი ჩინეთში და მე ყოველთვის გაკვირვებული ვიყავი იმით, რომ როგორ დიდ ფინანსებს თვითონ ჩინელები ხარჯავენ შიდა ტურიზმზე და უკვე გარე ტურიზმზე, მაგრამ სამწუხაროდ აი საქართველოსკენ ჯერჯერობით ტურისტული ნაკადი. მე ვერ დაკეთახმებით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დავდივარ მცხეთაში. აი ძალიან ხშირად. სავსეა მცხეთა ჩინელი ტურისტებით და უამრავ ხალხს ვიცნობ იქ. გარდა ამისა, მე შეიძლება უბრალოდ სხვანაირად მინდოდა, მე თქვა, უფრო დავუშვათ ცხეთაში კი, მაგრამ აი თბილისის ქუჩებში, აი თვალშის აცები ჯერჯერობით სლავური წარმომავლობის ტურისტებს უფრო მეტ. მე ძალიან ბევრ ჩინელს ხვდები საქართველოში და მიხარია. საკმაოდ დიდი რაოდენობა და ცხეთა იმიტომ გავაკონკრეტე. აი გავითვალისწინებ, მე უბრალოდ ეთყობა დიდი ხანია ცხეთაში არ ყოფილა. ცხეთა იმიტომ დავაკონკრეტე, რომ თითქმის ყოველ კვირა დავდივარ ცხეთაში და სავსეა ცხეთა ჩინელებით. და ინტერესი საკმაოდ არის. ეხლა თქვენ თავიდან ჩვენს რეპორტაჟებში როცა საუბრობდი, მე ჩინეთზე, ანუ ჩინეთიდან საქართველოსთვის მომზადებული მაქვს დაახლოებით 200-ზე მეტი რეპორტაჟი. ეს ეხება ყველა მიმართულებას. კულტურა, სპორტი, ტრანსპორტი, აი ქუჩა, უსაფრთხოება. ინტერესი არის საკმაოდ დიდი. და ძირითადი კომენტარები არის ის, რომ შენთან ერთად მოგზაურობთ ჩინეთში. და შესაბამისად არა მარტო ჩინეთის ამ საინტერესო თემებს ვაშუქებ საქართველოში, პირიქით საქართველოს თემები მიმაქვს ჩინეთში და
დაახლოებით 8 ჯგუფი მყავს იქიდან ჩამოყვანილია ჩემი რეკომენდაციებით და მიხარია რომ ითვალისწინებენ და ამას ხედავენ. როგორც ჩინეთზე ვაკეთებ რეპორტაჟებს საქართველოში, ასევე ჩვენს მაგალითად მცხეთა იქნება თუ სხვა კუთხეები იქნება, ენგურგეზე ვიყავი წასული ბატონ დავითთან მარიასთან ერთად, საინტერესო რეპორტაჟი გავაკეთე როგორც ჩინელების CGTN-ისთვის, ისევე ქართველების. ეს ხდება გაცვლა, ორმხრივი არის ეს მუშაობა. ინტერესი საკმაოდ დიდია საქართველოს მიმართ. ასევე ტრანსპორტზე მინდა გავამახვილო ყურადღება, როცა ადამიანი ჩადიხარ ქვეყანაში, ძირითადად რაც გაინტერესებს არის უსაფრთხოება, არის ტრანსპორტი, არის კვება, არის მოწესრიგებულობა. პირველი, რასაც აქცევ ყურადღებას, უსაფრთხოებაზე უკვე ვისაუბრეთ, ეხლა მინდა გავამახვილო ყურადღება ტრანსპორტზე. მიუხედავად იმისა, რომ ამდენ მილიარდიანი ქვეყანაა ჩინეთი, ძალიან კომფორტულია ტრანსპორტით გადაადგილება, როგორც მიწის ქვეშა, ისე მიწის ზედა ტრანსპორტი. წესრიგზე მინდა აქაც მეტროში მაგალითად, როცა პიკი საათია, ბუნებრივია, იქაც არის საკმაოდ ბევრი ხალხი, მაგრამ ამ რიგს ისე აწესრიგებენ თვითონ მოქალაქეები. არავის მოუვა თავში, რომ გაძვრეს რიგიდან და შევარდეს მეტროში. გამორიცხულია, რომ იმ ტრანსპორტმა დააგვიანოს. უსაფრთხოების სისტემები არის ძალიან მაღალ დონეზე. ძალიან დაცულია მეტროში. ორი შუშის ფანჯარაა, წამებში მოდის მეტრო, ძალიან მოწესრიგებული ხალხი, ამაზე მინდა ყურადღება გავამახვილო. და აი აბსოლუტურად რადიკალურად შეიცვალა ჩემი წარმოდგენები ჩინეთზე, სანამ წავიდოდი, სხვა წარმოდგენა მქონდა, რო დავბრუნდი უკვე ყველა მიწვევაზე მივდივარ დიდი ინტერესით. და ხალხი, ჩინეთში ჩემი დილა იწყებოდა და იწყება დილის 6 საათზე. დილის 6 საათზე, როგორც კი გახვალთ ქუჩაში, სავსეა ქუჩა ხალხით. ჩინეთი ცნობილია საკმაოდ მოწესრიგებული თანამედროვე პარკებით და სკვერებით. დილის 6 საათზე იწყება ცხოვრება. პარკებში ნახავთ სხვადასხვა ჯგუფებს, ძირითადად ესენი არიან ასაკოვნები. ერთი ჯგუფი ცეკვავს, მეორე ჯგუფი მღერის, მესამე ჯგუფი უკრავს, ზოგი იოგით არის დაკავებული, ზოგი სპორტით, ხალისია. იწყებენ დილას ხალისით, მზეს ეგებებიან, სიცოცხლე უხარიათ და ნებისმიერ შეუძლია შეუერთდეს მათ და მათთან ერთად გაატაროს ხალ, დაიწყოს ხალისიანი დილა. ანუ ძალიან პოზიტივი იწყება, განამათაც არა აქვთ პრობლემას, აფიქრალი, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ არის გრძნობა ეს. თან არის ლამაზად გამოწყობილები. მე სპორტულად ვიყავი და ცოტა დისკომფორტი მქონდა, რომ მათთან ერთად ცეკვავდი, მღეროდი, სპორტული ვარჯიშებით ვიყავი დაკავებული, მაგრამ ეს არის საოცარი სანახაობა, რაც ჩემს რეპორტაჟებშიც. სხვადასხვაურის მე მინდა დაგეთახმოთ ამაში, სინამდვილეში აი დილას ძალიან მიყვარდა ყველა ქალაქში, სადაც ვიყავე, აი დაკვირვება აი ამ პროცესებზე და საღამოს გამოგიტყდებით, რომ საღამოს მარტო მე დილას არა. საღამოსაც ისე ასრულებენ. დიახ, უერთდებოდი ამ კონცერტებს დიდი სიამოვნებით, მეც ვიღებდი მონაწილეობას. ძალიან დიდი სიამოვნებით გიღებენ, ასე ვთქვათ, შენ კოლექტივში უხარიათ. ის რა არის, მე ძალიან ბევრ ქალაქში ვყოფილვარ, სადაც ასე ვთქვათ, ევროპული შეხედულების ადამიანი იშვიათად ხვდება, ზოგჯერ პანდასაც მეძახოდნენ, ზოგიერთხა ისეთი იშვიათი არისო, სურათებს იღებდნენ, მაგრამ ამას აკეთებდნენ ძალიან კორექტულად. იცით, გეთანხმებით ეკა, რომ აი ამ ხალხში იგრძნობა რაღაც ვებერთელა საერთო ოპტიმიზმი. პოზიტივი, საოცრად პოზიტიური ხალხია. რასაკვირველია, საოცრად პოზიტიური ხალხია, ოპტიმისტურად არიან განწყობილი და ეს იცით, მასობრივი კმაყოფილი სახეები. აი თქვენ თავში მკითხეთ, რომ აი ნეგატივს რა არ მომეწონა. ერთადერთი არის ის, რომ ჩინური, ინგლისური და რუსულის პრობლემა. აი ქუჩაში, მაღაზიაში რამე რო დაგჭირდეს და დახმარება თუ ჟესტური ენით ვერ გააგებინე, ჩინურად, მხოლოდ ჩინურად საუბრობენ. თუმცა
თუ ჟესტური ენით გააგებინე, ან თვითონ მიხვდებიან, რომ რაღაც პრობლემა გაქვს, რაღაცას ეძებ, რაღაცას ვერ მიაგენი, გამოყვებიან ბოლო წერტილამდე, გადაყვებიან საოცრად სტუმართ მოყვანე ხალხი და ვამბობდი, აი ქართველებმა ჩვენ როგორი სტუმართ მოყვარეები ვართ და რითი უნდა გავაკვირვოთ ჩინელები საქართველოში ისეთი იმდენად პოზიტიური, იმდენად სტუმრის მოყვარული და იმდენად პატივისმცემის მოყვარული ხალხია საოცრად. ეგა სხვადასხვაშორის აქ მე გამოვნახე, არ ვიცი, აი ერთ-ერთი მეთოდოლოგია. ამ შემთხვევაში იცით ვაკვირდები მე უფრო როცა დავუშვათ ან დავიკარგები რომელიმე ქუჩაზე ან რაღაცა მინდა შევეკითხო, მივდივარ შეკითხვისთვის აი ინგლისურ ენაზე თინეიჯერთან, უფრო თინეიჯერთან. კი, იმე არა, იქ რასაკვირველია, გეთახმებით რომ უფრო თაობას რო დაელაპარაკო ასე ვთქვათ ზასტრულ ადამიანს, იქ სინამდვილეში უმეტესწილად ვერ იპოვე ინგლისურის ან რუსულის ან ფრანგული ენის. ცოდნეს დავუშვათ ჩემთვის აი რომელიც ნაწილობრივ ხელმისაწვდომი ენებია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გამოვნახე ეს საშუალება და ნუ ესე იგი 10-დან 5-მა მაინც გამიმართლა ამ შემთხვევაში. და ასევე არ მინდა გამომრჩეს მაგალითად ცენტრი და პერიფერია. სხვაობა ცენტრსა და პერიფერიას შორის არ არის. ორივე არის თანაბრად განვითარებული, თანაბრად ლამაზი, თანაბრად ბრჭყვიალა, აი ვერ გაარჩევ დრო შენ შეიძლება პერიფერიაში იყო. თანა ცენტრი და პერიფერია გარეუბანი არის თან ერთნაირ დონეზე, თანაბარ დონეზე, არანაირი სხვაობა იქ არ არსებობს, როგორც პროვინციებთან დაკავშირები და მე ყოველთვის ვამბობდი. რამდენ პროვინციის ძალიან საკმაოდ ბევრ პროვინციაში ვყოფილვარ, პროვინციას ეძახიან ჩვენთან, რასაც რეგიონებს ეძახიან ჩინეთში, მოსახლეობისთვის, მსმენელისთვის გასაგონათ ვამბობ, გაოგნებული ვიყავი და ვამბობდი, ეს პროვინცია, ამას პროვინციას როგორ ეძახით, მაგალითად იუნანი, ეს პროვინცია არის ჩემი ფავორიტი პროვინცია და ეს რანაირად შეიძლება იყოს პროვინციათან. ნანკინშიც იყავით, ნანკინში. საკმაოდ. იუნანმა ჩემზე ფანტასტიკური ყურავის შტაბეჭდილება მოახდინა, მითუმეტეს იქ ეროვნულ უმცირესობებს ალბათ მოგვიყვებით. საკმაოდ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ქართულ ალფავიტს რო გავს მარტი დამწერლობა და ასე შემდეგ. თუ შეიძლება უფრო დაწურულებით იუნანის პროვინციაზე, გულმინგზე. იუნანის პროვინცია დღემდე რჩება ჩემს ფავორიტ პროვინციად. რატომ? იმიტომ რომ ზოგადად ყველა პროვინციას აქვს თავისი კულტურა, თავისი ისტორია, თავისი სამზარეულო, თავისი გამორჩეული ეროვნული სამოსი. იუნანი არის სიმწვანეში ჩაფლული ქალაქი. და მიკვირდა და რო ჩავედი პირველად ჩინეთში და საქართველოსე ვყვებოდი, ბუნებრივია ვამბობდი, რომ ეს არის მწვანე ქვეყანა, მთებით საოცარი შედარება იუნანისა და საქართველოს შორის. ჩანჩქერები, დინარეები, ტბები, რას არ ნახავთ აქ? თან თანამედროვე და ძველი შერწყმული ერთმანეთთან. მაგალითად, ძველი აგურის ქარხანა. ისე არის გათანამედროვებული და ისე არის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმად ქცეული, ვერ მიხვდები სათხარ და ის სიძველეთ შენარჩუნებულია, ის ძველი წითელი აგურები და ხარ სადღაც რომელ საუკუნ ასტრალში. იუნანის ხალხი გამორჩეული თავისი კულტურით, თავისი სამზარეულოთი, თავისი ცეკვებით, სიმღერებით, თავისი ორიგინალური სამოსით ხვდებიან არაჩვეულებრივად. აი ჩვენთან როგორც ამბობენ, გულს და სულს ჩაგიდებენო, საუკეთესოს გაჩვენებენ ყველაფერს, მართლა გულს და სულს ჩაგიდებენ. არიციან რითი გასიამოვნონ, სამზარეულო არაჩვეულებრივი ხვდებიან იუნანში, საკრავები ვნახე, გაოგნებული ვიყავი, ვერ ჩამოვთვლი რამდენი სახეობის საკრავი აქვს, 3000 წლოვანი საკრავები და მეც მოვსინჯე და გამომივიდა, მინდა გითხრათ. ყველგან სადაც ჩავდიოდი
იუნანში ძირითადად მიაოს ტომის, მიაომის ხალხი ცხოვრობს, რომელიც იყო არაჩვეულებრივი მიაოს სამოსით ჩამაცვეს და განსაკუთრებით იუნანი ცნობილია ვერცხლის დამზადებით, ვერცხლის სამკაულებით და იუნესკოს მემკვიდრეობის სიაშია შეტანილი და შემიძლია თამამად ხვდა, რომ თითქმის მთელი ჩინეთი, ჩინეთის 80% არის ამ იუნესკოს მემკვიდრეობის სიაში შეტანილი და ამ ძველს და თანამედროვეს ისე უფრთხილდებიან, ისე უვლიან ამ თავიანთ ტრადიციებს, თუნდაც მუსიკალური ინსტრუმენტების დამზადების ტრადიციებს, თუნდაც ამ ვერცხლის სამკაულების დამზადების ტრადიციებს. საოცარი ხალხია, თავიანთი ჩვენ დრო არ გვეყოფა, ეხა ყველაფერზე აქ ვერ ვისაუბრებ, ამიტომ ვცდილობ მაქსიმალურად ვიყოს ზოგადი და მაქსიმალურად ბევრი თემა მოვილიო ამ ყველაფერში. იუნანთან დაკავშირთან, თანამედროვე ტექნოლოგიებზე რომ გადავიდე, ალბათ ჩემი ემოციებით უნდა ვისაუბრო ამ ყველა, თუნდაც ტელევიზიაში რომ ვიყავი, იუნანის პროვინციაში, პროვინციის ტელევიზიაში. საოცარ სამყაროში მოვხვდი. იქ ვერ შევადარებთ ჩვენს ტელევიზიებს და ჩვენს სისტემებს და ჩვენს ტექნოლოგიებს, იქაურ ტექნოლოგიებს. მაგალითად ვიყავი ასევე მანქანების ქარხანაში, სადაც მანქანები მზადდება, სადაც სამშენებლო მანქანები მზადდება, ტრაქტორები და მძიმე ტევადობის მანქანები. ვიჯექი კიდეც, მოუშინჯო კიდეც. კომპიუტერულად იმართება ეს ყველაფერი. მაგალითად, შესაძლებელია ერთ ქვეყანაში, არ იყოს ჩინეთი, ეს იყოს მაგალითად რომელიღაცა პოსტსაბჭოთა ქვეყანა და კომპიუტერ ამ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში ჩინური წარმოების მანქანას ვამბობ, ტრაქტორს, ექსკავატორს, სუსტ სახელწოდება შეიძლება, ეხა ვერ ვამბობდე და მე ჩინეთიდან შემიძლია ოპერაციები ჩავატარო ისეთი სიზუსტით. იმ არც მძღოლი ჭირდება იმ მანქანას, არც დამხმარე ჭირდება და არც 50 ადამიანი, როგორც ჩვენთან ერთ საქმეს, ერთ საქმეზე რამდენი ადამიანია დაკავებული. ეს 5G ტექნოლოგიების ისეთ საოცრებებს გავეცანი. ემოციებისგან შოქში ვიყავი მართალი კითხრა. ეკა, მოდით ეხლა მე ვიტყვი ერთ ცოტა ისეთ ამ რობოტიზირებულ სისტემაზე, ადამიანის როლის გამოთუშვაზე. ფსიქოლოგიურად მაინც ადამიანი მომზადებული არ არის. პირადად მე რა გადამხდა ჩინეთის ერთ-ერთ ქალაქში, სუპერმარკეტში, სადაც აბსოლუტურად არც კონსულტანტი იყო, არც გამყიდველი არ იყო და რობოტიზირებული. და მოგემსახურეთ რობოტი. და რობოტიზირებული იყო. მაინც იცით, ფსიქოლოგიურად არ ვიყავი მზად. ალბათ კაცობრიობა ამისთვის უნდა იყოს მზად, რომ ურთიერთობაში შევიდეს ხელოვნურ ინტელექტთან. ამას მაინც დრო უნდა და ამაზე ლაპარაკობენ დიდი კორიფეები, რომ სინამდვილეში ამ ხელოვნურმა ინტელექტმა, 5D-მ და მომავალმა 7D-მ ხომ არ შეიძლება კაცობრიობა, რომ ასე ვთქვათ, მეორე მხარეს სამედიცინო რობოტები, ნახე, სასწაულებს ახდენენ. მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში შეუძლიათ ნებისმიერი სირთულის ოპერაცია განახორციელონ ჩინეთიდან. ის უსისხლოდ სასწაულ ოპერაციებს აკეთებენ მილიმეტრებში და გაოგნებული ვიყავი ამ სამედიცინო რობოტებით და არა მარტო სამედიცინო რობოტებით, ტექნოლოგიებზე ალბათ კარგი იქნება ცალკე გადაცემა დაგვეთმო, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიური მართლა საოცრებებია და ასევე ხალხზე როცა საუბრობდი, ეს არის საოცად მშრომელი ხალხი. არანორმალურად მშრომელი ხალხი, აღნიშნემე რომ დილას იწყებენ 6 საათზე. აი მაგალითად, ჩავფრინდი თბილისიდან ჩინეთში. ამდენი საათიანი მოგზაურობა. 15 საათი თითქმის გზაში ვარ. იმავე დღეს არის შეხვედრა დანიშნული. საოცად ენერგიული და მშრომელი ხალხია. ესე მე უკვე თვითონ უყურებენ უცხოს როგორც თავის თავს, რასაკვირველია. ჩვენთვის როგორც სტუმართ მოყარა ერისთვის ჩვენ აუცილებლად დავასვენებდით. მეც გქონია ზუსტად იდენტური შემთხვევები, როცა აი პირველად ჩინეთში რო ჩავედი და ნუ ლექციების კურსი რო დაიწყე და დამეწყო, აი წარმოიდგინეთ ახლა
ცხრასაათზე იქ როიწყებოდა თბილისში უბრალოდ რომელი საათი იყო 4 საათი გამოვაკელე დროს არ კარკავენ დროს ფაქტიურად 5 საათზე ღამის 3 საათზე უნდა ამდგარიყავი ყოველ დღე და ეს ძალიან ძნელი იყო ჩემთვის და აი ეს მომენტი სინამდვილეში არის რომ შენ უნდა იყო მომზადებული ამისთვის აი წუწუნი ნამდვილად არ უყვართ გამორიცხული ამ ქვეყანაში წუწუნი არ უყვართ შრომაზეა გაკეთებული თავიდან ბოლომდე ყველანი ყველაფერი აქცენტი ეხლა მე მინდა შეგეკითხო ტრადიციებზე ეკა ჩინური ოჯახი აი ჩემზე ყველაზე დიდი შტაბეჭდილება მოახდინა ურთიერთობაში ურთიერთობებმა ბებია და ბაბუა და შვილიშვილებს შორის აი განსაკუთრებით ერთ-ერთ რამოდენიმეჯერ ყოფილვარ ახალ წლებზე ჩინურ ახალ წლებზე როცა ეს წითელ კონვერტებზე ბებიები და ბაბუები რა აი სიყვარულით უმზადებდნენ მთელი წლის შენახულ ამ თანხებს რომ შვილიშვილებს გადასცეთ მეორე მომენტია კიდევ მე ვნახე ეს არის ბავშვების კულტი ბავშვებთან ურთიერთობა თვითონ ლაპარაკობენ ბავშვები ჩვენი იმპერატორები არიანო აი ჩინურ ოჯახებში თქვენ ალბათ იქნებოდით ნამყოფი და თუ შეიძლება ეს სეგმენტი აუხსნათ ქართულ მაყურებელს მინდა გავამახვილო ყურადღება ტიბეტზე ტიბეტზე აქ ვერ ვისაუბრები იმიტომ რომ ცალკე თემა თუმცა ტიბეტურ ოჯახზე თქვენ რადგანაც ახლა ოჯახი ახსენეთ და ტიბეტურ სახლებზე ანუ ტიბეტის სახლი მარტივად ახსაკმელი რომ იყოს აი როგორც სამეგრელოში დასავლეთში არის დიდი ორსართულიანი სახლები გამწვანებული მინდრებით ხეხილით მოვლილი აი ტიპიური უბრალოდ სხვაობა არის ის რომ ტიბეტური ჩინური სახლები არის ძალიან მორთული უნიკალურ ფერებში მუზეუმში გეგონება თავი პირველი სართული არის ჩვეულებრივ მისაღები ოთახი სპეციალური ღუმელით ირგულივ სავარძლებით მისაღების სტუმრების ჩაი ადგილობრივი ტრადიციებით უმასპინძლებიან სტუმრებს და მეორე სართული არის უკვე საძინებლები ტიპიური შემიძლია შევადარო ქართულ ოჯახებს ოჯახური სითბო, მშობლების დამოკიდებულება, მამაშვილის დამოკიდებულება, მეუღლეების დამოკიდებულება და მინდა ქართველი მანდილოსნების საყურადებოდ თქვა, რომ არაჩვეულებრივი მეუღლეები არიან ჩინელი ქმრები. არაჩვეულებრივები. ამ შემთხვევაში ტიბეტელებზე ლაპარაკობ. ზოგადად ჩინელებზე ვსაუბრობ. ამ შემთხვევაში ტიბეტელებს ვახსენებ სახლის მაგალითად. არაჩვეულებრივი ძალიან მზრუნველები, ძალიან ყურადღებიანები, ძალიან მეოჯახეები. ზოგადად ჩინური ოჯახი მე შემიძლია გავაიგივო ქართულ ოჯახებთან. თავიანთი სიყვარულით, პატივისცემით დედმამიშვილური ურთიერთობებით, მეუღლეებს შორის ურთიერთობებით, ყველა ჩართულია შრომაში. იქ არ არის სხვარი, ბავშვი, დიდი, ვისაც რა შეუძლია, ყველა იმას აკეთებს. მაქსიმალურად ცდილობენ, რომ მაქსიმალურად სიამოვნება მიაღებინონ სტუმარს, მაქსიმალური პატივისცემით გაგიშვან სტუმარი და უკვე პარკში ადგილი აღარ მქონდა იმდენ სტუმრად იმდენ ადგილას ვიყავით და ყველგან რომ ცდილობენ რაღაც გაჩუქონ, რაღაცით დაგასაჩუქრონ, რაღაცით პატივისცემა და აქაც ჩამოსულები რომ იყვნენ ჩემთან სტუმრად ჩამოდიან ხოლმე ჩინელები, არ ვიცოდი სად წამეყვანა და როგორ გადამეხადა მეც იგივენაირად ატივი როგორ მეცა და როგორ გადამეხადა მადლობა როგორც იქ იციან და ვეუბნებოდი ერთ-ერთი იყო ვინც ჩინეთიდან ჩამოვიდა ყაზბეგში წასული და ვუთხარი რომ აი ყაზბეგი როგორი ჩვენი მნიშვნელოვანი და ძვირფასი მხარეა და რითი შემიძლია გაგაოცოთ იმაზე უკეთ რაც მე ჩინეთში ვნახე საოცარი ოჯახური ურთიერთობები აქვთ იდენტური როგორც ჩვენთან საქართველოში. ეხლა ყაზბეგი გამახსენდა და გამახსენდა ჩინეთში ეს ხინკალის ტიპის საჭმელი ცომით რამოდენიმე ტიპის ის განსაკუთრებით მე ეხლა ჩინეთში რო ჩავდივარ ძალიან მომწონს მანჯურული კერძები იმიტომ რომ ასე თუ ისე ისინი ახლოს არიან
ასე ვთქვათ, აღმოსავლურ და ქართულ კერძებთან დაკავშირებით და მე ძირითადად სინძიაში მოღვაწეობდა, აქ უკვე სპეციფიური ეროვნული უმცირესობების კერძებია და სხვათა შორის აქაც აი ხინკალისნაირი ელემენტები ძალიან ბევრია. ეგა, მე მაინც მინდა ტიბეტს შევეხო, იმიტომ რომ მე ქვედა ტიბეტში ვიყავი, თანაც შარშან ვიყავი ქვედა ტიბეტში, ეს ჩენგდუა სამწუხაროდ ჩვენმა დელეგაციამ იქითკენ მაღლა რო ავედით უკვე 4000 მეტრზე დაარღვია უსაფრთხოების ზომები და არ მივიღეთ მხედველობაში რომ ჟანგბადის ბალონები გვესარგებლა და გარკვეული პრობლემები შეგვექონა სამწუხაროდ ერთ-ერთ სერიოზული სხვათა შორის ჩინეთს. ეხლა პატარა სუ პატარა მინდა თქვენი შტაბჭდილება კითხოთ, მაინც უბრალოდ ესე რომ გაგიშვათ, მე პოლიტოლოგი ვარ და არ შემიძლია ეს არ დაგიშვათ. აი თქვენ ორ პროვინციაზე ლაპარაკობთ, სადაც ეროვნული უმცირესობა არის, იყავით ტიბეტში და იყავით იუნანში, მეც ორივე პროვინციაში ნამყოფი ვარ. აი ეკა გულუას მიერ, ცნობილი ჟურნალისტის მიერ დანახული აი ეს რეგიონი, თქვენ რამე დისკრიმინაციის ელემენტები ხო არ გინახეთ? შეიძლება ტიბეტზე გეტყვით და სხვათაშორის ჩვენი ტურისტული სააგენტოები ორივეზე, აი იუნანზე და ჩვენი ტურისტული სააგენტოები როცა გეგმავენ ტურს დამიკავშირდნენ და კარგი რეკომენდაციებიც გავეცი და შემდეგ ჩამოვაყალიბე ბლოგადაც კიდეც რა უნდა გაითვალისწინოთ ტიბეტში წასვლისას. არანაირი დისკომფორტი, არანაირი დისკრიმინაცია. ტიბეტი მე მეგონა ჩვეულებრივ, სანამ წავიდოდი, წარმოდგენა მქონდა, რომ ტიბეტს ვიცნობთ როგორც ბერები, ტიბეტი ბერები. ტიბეტი არის ჩვეულებრივი, განვითარებული, თანამედროვე ქალაქი, თავისი ღამის ცხოვრებით, ღამის კლუბებით, ჩვეულებრივი, თანამედროვე, განვითარებული ქალაქი. რამდენი ტიბეტში სანამ წავიდოდით, სხვათაშორის ერთი სპეციალური ინსტრუქცია ჩაგვიტარდა და ერთი კვირა გვამზადებდნენ. მაგალითად, ეს ინსტრუქციები იყო: ტიბეტში ბანაობა არ შეიძლება, მუდმივად ჩანთაში უნდა ქონდეს ცხელი წყალი და შოკოლადი, არ შეიძლება ჟანგბადის გარეშე გადაადგილება, და ჩვენ მუდმივად ორი ეკიპაჟი დაყვებოდა ექიმების, იმიტომ რომ ტიბეტი ხა იკითხავენ ალბათ რატომ, იმიტომ რომ ზღვის დონიდან არის საკმაოდ მაღლა და წნევის ცვალებადობა იწვევს სერიოზულ პრობლემებს და ჩვენს ჯგუფში სხვათაშორის რამდენიმეს დასჭირდა, მე არ დამჭირდა. და სასტუმროშიც როცა შევედით, პირველი შოკი, ნეგატიური შოკი იყო ის, რომ სასტუმროში, საძინებელში ყველა ნომერში იყო ჟანგბადის ბალონები. ჩანთაში ყველას ჰქონდა ჟანგბადის ბალონები და მანქანითაც როცა გადავაადგილდებოდით, ყველანი მოძრაობდით ამ ჟანგბადის ბალონებით. ტიბეტი არის საოცარი სენასერას მონასტერი, არის საოცარი მონასტერი, დალაი ლამას სასახლეშიც ვიყავით შესულები და რა ხედავდით იქ ბერები როგორ ცხოვრობენ, როგორ ატარებენ თავიანთ რიტუალს, როგორ არის ადამიანებთან ურთიერთობა და საკმაოდ გამიკვირდა ჩვენთან, როცა სანთლებს ვანთებთ კელატას ტაძარში, არის ჩვეულებრივი საკელატრო ადგილი. იქ არის თასი, უზარმაზარი სინი, რომელიც სავსეა ერბოთი და მთელ სერას მონასტერში დგას ერბოს სუნი. და სწორედ ამ ერბოში ანთებენ ამ სანთელს. შესაწირად მიაქვთ ასევე ერბო, რომ მიდიან, თავიანთი ერბო მიაქვთ, ამატებენ ამ ერბოს და შემდეგ ცვლიან ტაძრიდან ატანენ ასევე ერბოს. ეს იყო საოცარი სანახავი და მე ყველგან დავდიოდი კალმით და ფურცლით, იმიტომ რომ გადაღება შიგნით მონასტერში არ შეიძლებოდა და ვაკეთებდი ჩანაწერს. და ერთ-ერთი ბერი მოვიდა და მიყურებს ჩანაწერს და ქართულად ვაკეთებდი ბუნებრივად. ინგლისურად მეკითხება რას წერს, რას მკითხა, რას წერდი და ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ტიბეტში, არა თუ ტიბეტში, არამედ ჩინეთში რთულია იპოვო ადამიანი, რომელიც ინგლისურად საუბრობს და ბერი საუბრობდა ინგლისურად. უყურებდა ამ ჩემ ჩანაწერებს და მითხარო, საკმაოდ ლამაზი ასოებიაო, რა ენაზე წერო და ვუთხარი რომ მე ვარ საქართველოდან, ვწერდი ქართულ ენაზე. ძალიან უშუალოები არიან ეს ბერები. ცარვიდან მქონდა შიში, რომ იქ ბერებთან, ათან არ ვიცოდი ტრადიციები როგორ მოგვცე. ძალიან უბრალო ხალხია, ძალიან მარტივი ხალხია, დაგლოცავენ, კონტაქტში შემოდიან,
გიხსნიან გარკვეულ რიტუალებს. საოცარია სერას მონასტერი და თვითონ დალაი ლამა სასახლეში რომ ვიყავი, აი ისეთი მადლიანი გამოვედი თითქოს, რომ აი სადღაც სხვა სამყაროში ვიყავი და იმდანად ემოციები დატვირთული ვიყავი. შემდეგ უნდა განახეს ამ სერას მონასტერში სპეციალური რიტუალი, როგორ არჩევენ ბრჭყალებში ვიხვან ბერები საეკლესიო საქმეებს, ამ შინდისფერ თავიანთ სამოში გამოწყობილები. ეს არის საოცარი სანახავი და ტიბეტზე იმდენი თქმა და იმდენი საუბარი შემიძლია ერთი გადაცემა ნამდვილად არ მოყოფა. ალბათ ჩვენ სხვა ფორმატებსაც დავიწყებთ, ხო, ჩვენ გვაქვს საშუალება სიძიტიეთა ხელშეკრულება გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენ ხელი შეუწყოთ ტელე მედია კავშირს ობიექტივს, შარშან ნოემბერში სიძიტიერის ხელმძღვანელობასთან ვიყავით, ხელი მოეწერა მემორანდუმს და ხელშეკრულებას, ასე რომ ალბათ ჩვენ კიდევ არაერთხელ დაგპატიჟებთ თქვენ იმისათვის, რომ უკვე კონკრეტულად აუდიოვიზუალურ მასალას გავუკეთოთ კომენტარი და გადაცემების წინ განგვიმარტოთ თუ ესა და თუ ის მხარე ჩინეთის რას წარმოადგენს და რა ნიუანსებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. მაგრამ ჯერ კიდე ჩვენ გარკვეული დრო გაგვაჩნია და ესე ადვილად არ გაგიშვებთ. ლიჯიანგზე მინდა ყურადღება გავამახვილო აუცილებლად. ესეც არის ერთ-ერთი პროვინცია ლიჯიანგი, სადაც ვნახე საოცარი წარმოდგენა ფერმერების. ჯერ მინდა სივრცე აღწეროს, არის ღია კოლიზეუმის ტიპის თეატრი მთაში, მოკვეთილ კლდეებში. 500 ფერმერი აწყობს სპეციალურ შოუს, არ არიან მომღერლები, არც მომღერლები არიან, არც მსახიობები არიან, ჩვეულებრივი მშრომელი ფერმერები არიან, რომლებიც ჩასული სტუმრებისთვის აწყობენ წარმოდგენას. მაგალითად, ეს არის უზარმაზარი პერიმეტრი სივრცე, სადაც რომელ მხარეს გაიხედო, არ იცი, ყოველა სივრცეში რაღაც ხდება. მაგალითად, როგორც აღნიშნეთ, 25 ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობს იუნანის პროვინციაში და ყველა ეთნიკური ჯგუფი 500 ფერმერისგან შემდგარი წარმოადგენს თავიანთ, მაგალითად, მოსავლის აღების რიტუალს, რომელიც გამოსახულია მუსიკალურად და ცეკვებით. ერთ ჯგუფი წარმოგიდგენს მოსავლის აღების რიტუალს, მეორე წარმოგიდგენს მაგალითად ოჯახურ თანაცხოვრებას, მესამე საქორწინო რიტუალს, როგორ ხდება მაგალითად ხელისთხოვა გოგოსთვის. ეს ყველაფერი წარმოდგენილია თეატრალიზებურად, მუსიკალურად, სიმღერებით, ცეკვებით და იმდენად საოცარი სანახავია, რომ ვერ მიხვდები, რომ ისინი არ არიან მსახიობები. მთელი გული და სულია ჩადებული და როცა სპექტაკლის შოუ სრულდება, ამბობენ ესეთ სიტყვას, რომ ჩვენ ვართ მარტივი ადამიანები, ჩვენ ვართ რიგითი ფერმენები, რომლებიც დაკავებული ვართ ჩვენი საქმიანობით, მაგრამ თქვენ ხართ ჩვენი ძირითადი სტუმრები და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ თქვენ გაჩვენოთ ვინ ვართ ჩვენ და უნდა ნახოთ როგორ ტირის მთელი ვინც მაყურებლები, ვინც ამ ყველაფერს უყურებს. ეს არის საოცარი სანახაობა. ეს არის ხალხი, რომელიც უფრთხილდება თავის ისტორიას, თავის ტრადიციას, თავის კულტურას, იღებს თანამედროვეობას, იღებს თანამედროვეს, მაგრამ ეს ყველაფერი შერწმულია ძველთან. ძველთან, აი ზუსტად ამაზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში ჩვენ გავუშვით CGTN-ის 10 სერია სიძინპინზე, ჩინური სიძნე სიძინპინის განმარტებით. აქ ჩვენ ვაჩვენებთ მაქსიმალურად თუ როგორ იყენებს ქვეყნის ლიდერი ძველ ტრადიციებს თანამედროვე ხელმძღვანელობისთვის. სხვათაშორის ძალიან პოპულარული ფილმი აღმოჩნდა ეს, ძალიან ბევრი მაყურებელი ყავდა, სოციალურ ქსელებში უკვე დიდი გამოხმაურება და მომავალ ივნისში ჩვენ ვიწყებთ კიდევ ახალ სერიალს. ეს იქნება 10 სერია სიძინპინის გზა გუბერნიის ხელმძღვანელიდან ქვეყნის ლიდერამდე. საკმაოდ
საინტერესო სერიალია ესე და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ ვაჩვენოთ ჩვენ მაყურებელს თუ როგორი კავშირია ხალხ და ხელმძღვანელობა შორის. ეგა თქვენ იგრძენით ეს კავშირი, ალბათ ოფიციალურ სტრუქტურებთანაც თქვენ ქონდათ. ახლა მე მაყურებელს მინდა უთხრა რომ იმ დროს როცა ეგა ბრძანდებოდა ჩინეთში, ის იღებდა მონაწილეობას ძალიან ბევრ დიდ ფორუმში, ძალიან მიკვირდა უბრალოდ აი მინახია რომ დავუშვათ შეიძლება ეს დღეს პოპულარული ბაინც და მაინც არ არის, მაგრამ აი პუტინის გვერდით და გვერდით და ეკა და ასე შემდეგ. აი ეს ბოლო აი ეს ფორუმი რო იყო დიდი ეკონომიკური ფორუმი, თუ შეიძლება ამაზე მოგვიყევით. ეს იყო ძალიან მასშტაბური ფორუმი, რომელსაც ესწრებოდა მთელი მსოფლიოს პირველი პირი. პუტინმა ჩამიქროლა აქ. ვიდეო მქონდა ნამდვილად გადამიღეს და ყველგან ტრიალებდა შემდეგ ეს ვიდეოები როგორ ჩამიქროლა. ფანტაზიურის იმედია რომ ჩვენ შემდეგ გადაცემაში უბრალოდ რაღაც თქვენ კოლაჟს მოგვიმზადებთ და ცოტა სხვანაირი კომენტარით გავაკეთებთ, ეს ალბათ თქვენ კიდე არაერთხელ მოგზანდებით ჩვენ და ეს ფორუმები აი მინდა რომ კადრებთან ერთად ნახოს მაყურებელმა რა დონის ფორუმებია ეს, რა დონეზე არის მომზადებული, რა დონეზე არის მოწესრიგებული მსოფლიოს ლიდერებთან ერთად. აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმები და სანახაობაა ეს ყველაფერი და ვიყავით ჩვენ 75 ქვეყნის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა. საქართველოდან მარტო თქვენ იყავით, მე საქართველოდან, დიახ, საქართველოდან მე ვიყავით და სულ ვამბობდი რომ რატომ მე რა როცა მნიშვნელოვანი ესეთი ფორუმი იყო, მეუბნებოდნენ წინასწარ შენ გამოდიხარ სიტყვით და ერთგვარი შოკიც მქონდა, თან ცოტა ვღელავდი, თან შიშიც მქონდა. ძირითადად ხდებოდა ხოლმე ისე რომ მაგალითად იმ დღეს როცა მივდიოდი, ზუსტად იმ დღეს მეუბნებოდნენ რომ ეხა მე უნდა გამოვსულიყავი სიტყვი და ყოფილა ფორუმები რომელსაც პრეზიდენტის წარმომადგენელი ესწრებოდა მაგალითად ბოლოს როცა პირველად როცა ვიყავი 6 თვის განმავლობაში, შემდეგ ეს პროექტი დაიხურა დიდი გრანდიოზული ფორუმით, რომელსაც ყველა ქვეყნის წარმომადგენელი ესწრებოდა, მათ შორის პრეზიდენტ სიძიპინის წარმომადგენელიც. ეგა მე უბრალოდ ისე გავერთეთ თქვენი იმისი, რომ ჩვენი დრო მთავრდება და აი ძალიან დიდი ბოდიში უბრალოდ მე უნდა ვიყავი. აი ამ შემთხვევაში სასაუბრო ძალიან ბევრია. ჩვენ მაყურებელს ვეუბნებით, რომ აი ესე გაირბინა ამ დრო ჟურნალისტ ეკა გულუასთან, რომ ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში უნდა დავემშვიდობოთ ეკას და ეკა უღრმესი მადლობა. ეს მოსლუსტი და კპი. ეხა მივდივარ მალე და რო ჩამოვალ შემდეგ. რო ჩამოვყოთ, აი ისა, უღრმესი მადლობა თქვენთან იყო ჟურნალისტი, პოლიტოლოგი ბატრი ნაჭღებია მომავალ შეხვედრამდე. გისურვებთ წარმატებებს. მადლობა.